Power BI არის Microsoft-ის პროდუქტი, რომელიც წარმოადგენს მონაცემთა ვიზუალიზაციის ხელსაწყოს. მისი დახმარებით მარტივად შევძლებთ ავაწყოთ ინტერაქტიული რეპორტები და მოვახდინოთ მონაცემების ვიზუალიზაცია ისეთი დიდი ცხრილებისგანაც კი, რომლებიც შეიცავს ასობით მილიონს სტრიქონს. მონაცემების ვიზუალიზაცია გამოიყენება მრავალი მიმართულებით. იქნება ეს გაყიდვების ანალიზი, მარაგების კონტროლი თუ სხვა. მონაცემების ანალიზის პროცესები მოიცავს ბევრ რუტინულ ამოცანას, მაგალითად, ინფორმაციის ჩატვირთვას, მათ დამუშავებას, გამოთვლების გაკეთებას და ასე შემდეგ. Power BI ამ პროცესების თავიდან ბოლომდე ავტომატიზაციაში დაგვეხმარება. თვითონ Power BI შედგება სამი ძირითადი კომპონენტისგან. პირველი კომპონენტი არის Power BI-ის desktop აპლიკაცია, სადაც ხდება მონაცემების შემოტვირთვა, მათი გასუფთავება და რეპორტის აწყობა. მისი გადმოწერა და დაყენება სრულიად უფასოა. შემდეგი კომპონენტი არის Power BI-ის სერვისი, სადაც შეგვიძლია ავტვირთოთ desktop აპლიკაციაში შექმნილი რეპორტი და გავუზიაროთ სხვას. რეგისტრაციიდან 60 დღის განმავლობაში მისი გამოყენება უფასოა, ხოლო შემდეგ ყოველთვიური საფასური შეადგენს $10. მესამე კომპონენტი არის Power BI Mobile. ეს არის მობილური აპლიკაცია, რისი მეშვეობითაც მარტივად გვექნება წვდომა სერვისზე ატვირთულ რეპორტებთან.